referee in charge of the octagon, Mr. Shalva Uchmaso. Referee იხმობს ახლა ორივე მებრძოლს ოქტაგონის ცენტრისკენ. გაცნობს წესებს. მებრძოლები შეეხნენ ხელთათმანებით ერთმანეთს. და მზად ვართ დავიწყოთ პირველი რაუნდი. გაცვლები striking. Here we go. მეგობრებო. დაიწყო ესე ნანატრიორთა ბრძოლა ძალიან დიდი ხანი ველოდებოდი ამ დაპირისპირებას. ხუბაცარიამ აიღო ცენტრი, ეგრევე ოქტაგონის ცენტრი. და ცდილობს რომ მაქსიმალურად ხვიტია უკან გადაადგმევინოს ნაბიჯები. არატრადიციულ დგომში დგას ხუბაცარია. მარცხენა დგომი. რაც საკმაოდ რთული დასაჭერია, გამოფრენილი ჯები და კროსი, რაც რევს ორთოდოქს დგომს. ნახოთ როგორ ხვიტია კარგად ტრიალებს ოპონენტის გარშემო. მისი მეცახელია გობლინი და ძალიან საინტერესოა რატომ დაარქვეს. ბრძოლამდე ორივე მებრძოლს პატივისცემა ეტყობოდა, გაუღიმეს კიდეც ბრძოლამდე ერთმანეთს. თუმცა ეს საერთოდ არ შეუშლის ხელს და ლამაზია ყოველთვის პატივისცემა კარგი ჰუკი გვერდი მარჯვენა რაღაც ჯებსა და ჰუკ შორის კი კარგი ლოუ და კარგად დახვდა. პირდაპირ ხვიტია იდეალურად დახვდა ახლა მის ოპონენტს. პრესავს ხუბაცარი და ორიანი რაო ახლა ძალიან საშიჟა იქი იყო ხუბაცარია შესრულებით კარგი მცდელობა და ეჭვი არ მეპარება ისევ გაიმეორებს ახლა უპასუხა კარგი პასუხი ხვიტიასგან მარჯვენა ფეხით ჰედკიკი ახლა კარგად დაპრესა და რა ლამაზად გაიქცა ხვიტია ხუბაცარი ამაც ახლა ორიანის ნაცვლად შესანიშნავი კლასი ეთყობა ორიანის ნაცვლად ისევ მარცხენა ლიბერკიკ კიდევ გაიმეორებს ეჭვი არ მეპარება ძალიან კარგი მარცხენა ჰუკი კარგად გრძნობს ორივე მებრძოლი ოქტაგონს სპინინგ კიკი იქცევ კარგად მუშაობს მეორე ნომრად ხვიტია ძალიან კარგად კი ეს ფრონტ კიკები ტიპის ყოველ ჯერზე გავიდა და ადგილდება შვენივრად რასაც უნდა დაუფასოთ რაც უნდა დაუფასოთ კარგი აცილება იყო ისევ კარგად გაუძრო იღლისვე შეიძლება გდებაც ვიხილოთ ამოკეტა ახლა კარგი პოზიცია ქართული ჭიდაობისთვის ძალიან კარგი მომენტია თუმცა არც ერთი არ ცდილობს რომ პარტერში გადაიყვანონ ეს ბრძოლა ჩავლება აქვს რაზეც რეფერი მიუთითებს რომ წესის დარღვევა გალიაზე ჩავლება თუმცა კრიობისთვის ხომ ძალიან უცნაურია ოქტაგონზე ჩატარებული მატჩი უფრო პაწარს ვარ მიჩეული კი ამიტომაც შეიძლება მებრძოლები მოუხდო ახლა ძალიან კარგად შეუტია ხუბაცარიამ და გაცულები ეს რა ხდება ბრავო შესანიშნავი აქტიური ჩხუბი დაიწყო იდეალური გაცულები ერთისგანაც და მეორესგან აი თითქოს აღარ ძვერავენ ბრავო ეს რა იყო ტემპერატურა სასტიკად სწრაფად იმატა ახლა მოულოდნელი ალბათ გეგმაში არ შედიოდა და ეხლა ვნახოთ გამეორება კარგი დარტყმები გაუტარეს ერთმანეთს მებრძოლებმა კომბინაციები რაც თავარია და არა უბრალოდ ერთი ვიხილავთ გამეორებაზე რა კარგად შეხვდა რა კარგად გავიდა ბრავო მაღალი დონის მებრძოლებთან გვაქვს საქმე ორივე მებრძოლი კარგად არის აი ამ კომბინაციის მერე მარცხენა კიკი იყო ძალიან ლამაზი თითქოს და კომბინაცია დასასრულს მოითხოვდა მაგრამ გააგრძელა ჰედკიკით და კარგი გასვლები აქვს ხვიტიას მინდა ვთქვა რომ ორივე მებრძოლი ძალიან კარგად მუშაობს ალბათ ბიჭებმა იციან ერთმანეთი და ასევე კლუბებმაც კი ისე გაუღიმეს ბრძოლის წინ ერთმანეთს რომ დარწმუნებული ვარ იცნობენ ერთმანეთს და იციან მათი შესაძლებლობები ორივემ უბრალოდ მე არ მაქვს ლუკა ინფორმაცია ბიჭები შეხვედრილან თუ არა ერთმანეთს K1-ში და აუცილებლად გავაკეთე ეს ბლოკი იყო ხვიტიამ კარგი ბლოკი დაუხვედრა ისეთი ძლიერი კიკი იყო გადის ხოლმე რა ესეთი იდახში მორტყმები თუ სულთან მოხდა მეორე მესამე რაუნდში უკვე აისახება ღვიძლზე ჰედკიკის ცდელობა ეხლა ისევ ხვიტიასგან გიგა ჭიკაძე სტილში დარტყმები კარგად ჯერ გდება არ გვინახავს და მე მგონი არც ერთი მებრძოლი არ აპირებს საერთოდ ამის გამოყენებას
ნუ გდება ზოგადად ბევრ ძალისხმევას მოითხოვს, საკმაოდ რთული შეასრულებელია, რაც დგომში ჩხუბს ართულებს, სულ თქواس რევს და ნუ ცოტა სხვა სფეროა. ორივე მებრძოლი არის სტრაიკერი, თავდამსხმელი, დგომში მებრძოლი და ძალიან კარგად გრძნობენ. დგომს აიხლა ეს ფრონტ კიკები. იდეალური ბრავო. შავი ჩოხა. თითქოს და იდეალური матчმეიკინგია. პირველ ნომრად მებრძოლი, ხდება მეორე ნომრად ძალიან მებრძოლს. კარგ მეორე ნომრად მებრძოლს, კი. მეორე ნომრად მებრძოლს. матчმეიკინგს მადლობა ესეთი კარგი ჩხუბისთვის. და კლინჩი მუშაობა, თუმცა პასიური მუშაობა ახლა კლინჩი. აი ეს მუხლები ხუფაცარია, თუმცა გააშველა რეფერი. თითქოს ცენტრის აღებას ცდილობს. ხვიტია. და მან დაიწყო ახლა შეტევა, ესე ხშირად არ ხდება. მისი შეტევა ყოველთვის ფრონტ კიკით იწყება და ახლა გადაწყვიტა რომ მარჯვენა პირდაპირ დაიწყო. აი ხა ფეიკის მერე ჰედ კიკი იდეალურად მუხლი აჩვენა და თავში გაუშვა ფეხი, აი ხლა შეხვდა კარგად. შვენიერი აცილება, კარგად გადის ხვიტია მთელი ბრძოლის განმავლობაში. დიდი სიამოვნებით ნახავდი მათ დაპირისპირებას ახლა. შეაჩერა. მარცხენა ჰუკით ხუფაცარია. რთულია ესეთ მეორე ნომრად მებრძოლთან. ნამდვილად არ ვისურვებდი ესეთი ბრძოლის მსაჯი ყოფილიყავი და მეთვალა გულები. ძალიან ახლო ბრძოლა. ო! ეს რა იყო? ხუფაცარიას იდეალური კომბინაცია. და ეხლა ერთდროულად თელს დარბაში სიჩუმე ჩამოწვა. ძალიან ლამაზი მომენტი იყო, ამას ალბათ ოპერატორები ამოჭრიან და ცალკე გააშუქებენ. რაუნდის დასრულებას მხოლოდ მაგ მომენტის გამეორებისთვის ვითხოვ. თითქოს ამ დარტყმით ხუფაცარი კიდევ გაიმეორა. პრესავს ხუფაცარია შეიძლება ეხლა გაამწვაოს ხელებით. ფეხი დაუწურდა. უფრო დაცურებას გავდა ეს. ვიდრე დარტყმის. არ გამოჩნდა, ჩემგან არ გამოჩნდა, იმედია გამეორებაზე ვნახავდა ერთი სული მაქვს მომენტებს უყურო. ძალიან ძლიერი მეორე რაუნდი ვიხილეთ ახლა მეგობრებო. ფეთქებადი, დინამიური, ყველანაირად დახუძრული ჰაილაიტები. ხუფაცარიას ეს დარტყმა იყო ჭვიანური, იმიტომ რომ ხვიტია ყველა ჯერზე გაეკცა, გავიდა დარტყმებიდან და აქ უბრალოდ შანსი ამოუკეთა, რადგან მარჯვენა მარცხენა ძალიან ლამაზად შესრულებული იყო ეს. კიდე გაიმეორა. ბუმ და გაიარა თვითონ. ეს იყო მაგამედ შარიპოვის იდეალური დარტყმა, რომელსაც პოპულარიზაცია ასე ვთქვათ MMA სამყაროში მაგამედ შარიპოვმა გაუწია. მადლობა. გაიმეორა შესანიშნავად. კი, ხუფაცარია, მადლობა ესეთი მაგარი ჩხუბისთვის. ნახოთ მესამე რაუნდი. ალბათ გადამწყვეტი კი, გადამწყვეტი რაუნდი. საჯები როგორი თვლიან, იმიტომ რომ ორივე მებრძოლი ძალიან მაგრად მუშაობს. ალბათ ერთით-ერთია რაუნდები, პირველი ხვიტია, მეორე ხუფაცარია, ჩემი აზრით, მხოლოდ და მხოლოდ. მაპატიეთ მეგობრებო, თუ ეკრანიდან ცოტა სხვანაირად ჩანს. კარგად. მარცხენა ჰუკით გახსნა ხვიტიამ ახლა ბრძოლა. კარგად გახსნა მარცხენა ჰუკით, სწორად აღნიშნე. აი ხა კარგი ორიანი პირდაპირ, კი. უკვე მეორედ გაიარა ესეთმა სუფთა ორიანმა. თითქოს და ხუფაცარიამ გდება. ისწავლა, როდის აპირებს ხოლმე ხვიტია გასვლას. ორივე მებრძოლს ძალიან მაგარი ფაითინგ IQ აქვს, რაზეც მინდა რომ ხაზი გაუსვა. კარგად გრძნობენ მომის და ეხლა კარგად შეხვდა ხუფაცარიას. და ეს ისევ ეს აცილებები ხვიტიასგან. თუმცა ორიანი. კი, ორიანი ყველა ჯერზე მუშაობს. ეს ორიანი მუშაობს. თითქოს და ხვიტია მაგ დროს ვერ ახერხებს. ძალიან კარგი სპინინგი. ბრავო. კი, ისევ. გასული თუკი. თითქოს და ორიანის დროს ხვიტია ვერ ახერხებს გვერდზე გასვლას. თითქოს და დაფარულია ეს დარტყმები. კი. ჰაიკიკის მერე ორიანი. ხვიტიასგან ისევ აიღო სათავეები. ხუფაცარიამ. და ახლა ხვიტია გადადის და სპინინგ ჰაიკიკი მე მგონი. გავიდა კი. და ისევ გაიმეორა. ისევ. ახლა იტაყვი.
და ჰუკების გაცვლა მიდიოდა აქ და გასვლის დროს ხუბაცარია ჰედკიკი გაარტყა ხვიტიას ბრძოლა ისევ დაზაბულია არც ერთი მებრძოლი არ ფიქრობს დათმობას ამ ჩხუბის ძალიან მიჭირს თქვა რომელ მებრძოლს მიყავს ეს ჩხუბი აი ესეთი სანახაობა UFC-შიც სიამოვნებით სანახავი იქნებოდა ხა მაგარი ჰაიკიკი იყო მარჯვენა მესამე რაუნდი გვეგონა რომ გადამწყვეტი იქნებოდა თუმცა გაგვირთულეს მებრძოლებმა ძალიან გართულდა მესამე რაუნდი ახლა ულამაზესი გაცვლები აი ხა მარჯვენა და კარგი კომბინაცია იყო როგორც კი კომბინაციას იღებს უბაცარია თითქოს და ხვიტიას ავიწყდება მაგ დროს გასვლა ისევ კლინჩი ნახოთ თუ იქნება მორიკი გდება და რეფერი აშველებს გააშველა ბოლო 25 წამი და აი უბაცარიას მარჯვენა თვალის ქვეშ ხედავ ჭრილობა აქ უკვე ალბათ ის ქუსლიდან სპინინგზე იყო იმაზე მოყვა და სპინინგზე მოყვა უბაცარია ეხლა ცენტრის აღებაზე მიდის ბოლო წამები მეგობრებო ისე მაკრატელას ცდილობდა მარცხენა აიკიკის მცდელობა გადავიდა შეტევაში ბოლო უბაცარია 7 წამი და როგორც ჩანს კლინჩით დამთავრდება და კი ბრავო ორივე მებრძოლს გდება დაბლოკა მადლობა ესეთი სანახაობისთვის ეს იყო ულამაზესი შოუ მადლობა ბიჭებს მადლობა მათ მწვრთნელებს ასეთი კარგი მომზადებისთვის გეგმის მიხედვით მიდიოდა მთელი 3 რაუნდი და რაღაც ტვინების ომს უფრო გავდა უფრო ჭადრაკს გავდა შეფის ვიდრე კრიობის მატჩს და ესეთი შოუები დამეთანხმები ესეთი ბრძოლა დაამშვენებდა one championship-ის ოქტაგონსაც კი ნებისმიერ ქარდს დაამშვენებდა ეს ჩხუბი GFC-სთან დიდი ბოდიშით მაგრამ მე მგონი რომ fight of the night ის სანამ საბოლოო ჩხუბს ავნახავთ ჯერჯერობით ბრძოლა რომელიც fight of the night-ზე იწევს არის ეს მე არ ვიცი ვინ გაიმარჯვა არც მინდა მოვლენებს გაუსწრო და ჩემი ვარაუდები გამოთქო მე უბრალოდ არა მსაჯის არამედ როგორც გულშემატკივარი ისე უყურებდი ამ შესანიშნავ სანახაობას ორივე მებრძოლს ყოველ ხელი შემთხვევაში მაღლა ორივე გამარჯვებულია ჩემს თვალს ორივე მებრძოლს ხელი მაღლა უნდა კონდეს მოვუსმინოთ გადაწყვეტილებას After 3 rounds, we go to the judges' scorecards for decision. The judges score this contest for the winner. And still undefeated, Giga! Who lots out?